ქართული დასისპოზიცია რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ძალოვანი სტრუქტურების სამხედრო პირების და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების ოჯახების სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას, ასევე დაღუპული მეომრების ოჯახების დასაქმების პროგრამებს, ანუ ისევ იგივე სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას. Amitot, თქვენ ისით რომ ქართულმა დასმა უკვე მოამზადა პროექტი, რომლის მიხედვითაც ყველა სამხედრო პირი და ძალოვანი სტრუქტურის ყველა წარმომადგენელი, რომელიც კონფლიქტში ხებულობდა მონაწილეობას, ანუ ემსახურებოდა სამშობლოს და ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ოჯახების უსაფრთხოებას, მათი ხელფასი უნდა განთავისუფლდეს 20%-იანი საშემოსავლო გადასახადისაგან. Ეს არის მათი ხელფასის ზრდა 20%-იანი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ასევე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს დაღუპულ მეომართა ოჯახების სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას და მათი დასაქმების პროგრამებს.